კავკასიური წაბლა არის სარძეო სახორცე მიმართულების ძროხის ჯიში, რომელიც სპეციალურად კავკასიის პირობებისთვის ჩამოყალიბდა. საქართველოს, სომხეთის, აზერბაიჯანისა და დაღესტნის მთიან და ზომიერ ზონებში. იგი მიღებულია ადგილობრივი კავკასიური საქონლის შეჯვარებით ევროპულ შვიცურ, ანუ შვიც-ბრაუნ ხაზებთან, რათა ერთდროულად მიღებულიყო გამძლეობა და უკეთესი წველადობა. ოფიციალურად ეს ჯიში დარეგისტრირდა მე-20 საუკუნის შუა პერიოდში, 1970 წელს. ზრდასრული კავკასიური წაბლა ფური საშუალოდ დაახლოებით 400-დან 470 კილოგრამამდე იწონის, ხოლო კურო 700-დან 900 კილოგრამამდე. წლიური მონაწველი უმეტესად 2500-დან 3500 ლიტრამდეა, კარგ პირობებში კი ზოგჯერ მეტსაც აღწევს. რძის ცხიმიანობა საშუალოდ დაახლოებით 3,8-დან 4%-მდე მერყეობს. ამ ჯიშის მთავარი ღირებულება არის მისი გამძლეობა, უხეში საკვების ათვისების უნარი და ადაპტაცია მაღალმთიან და ცივ ზონებთან. კავკასიური წაბლა არა მხოლოდ პროდუქტიული, არამედ ჩვენი რეგიონისთვის მნიშვნელოვანი გენეტიკური რესურსია, რომელიც 10 წლეულების განმავლობაში ჩამოყალიბდა და დღესაც ბევრ საოჯახო და ფერმერულ მეურნეობაში საიმედო საყრდენად რჩება.